აღმსრულებლების სოლოლაკში მდებარე სახლის დაცლასაც ითხოვენ. დღეს დილით აღსრულების ბიუროს წარმომადგენლები ბიძინა ივანიშვილის ბიზნეს-ცენტრთან მდებარე შენობასთან მივიდნენ და ადგილზე მყოფებს სახლის დატოვება უბრძანეს. აღმსრულებლების არგუმენტი ასეთია-სახლი, აუქციონზე გაყიდული ბურჯის კუთვნილება, რის გამოც ის ახალ მფლობელს უნდა გადაეცეს. სოლოლაკში მდებარე შენობა სავარაუდოდ დავის საგანი გახდება. ბურჯის ადვოკატი აცხადებს, რომ შენობა კომპანია მანამ გაყიდა, სანამ აუქციონზე გაიტანდნენ. აღსრულების ეროვნული ბიუროს ქმედებას უკანონოდ აცხადებს შეპესე ბურჯის ხელმძღვანელიც. მფლობელის შესახებ ინფორმაციას მიიღებთ აუქციონის დასრულებიდან 10 დღის განმავლობაში. ამ 10 დღის განმავლობაში ახალი შემდგენი გადაიქცეს თანხას, რაც დააფიქსირა აუქციონზე და ამის შემდეგ უკვე საჯარო გახდება ეს ინფორმაცია. შემდგენისათვის უნდა მოხდეს შენობის გადაცემა გამოთავისუფლებულ მდგომარეობაში და ამის უზრუნველყოფას ვახდენთ დღესდღეობით. ბურჯმა აღნიშნული ქონება გაყიდა, მიყიდა სხვა კომპანიას, ჩვენ შევიტანეთ დღესში განაცხადი. Упростарат им компаниям шейтане განაცხადი საჯარო რეისმა უკანონოდ არ გადაუფორმა ეს შენობა ახალ მესაკუთრეს და გასაჩივრებული აქვს ახალ მესაკუთრეს აღნიშნული ქმედება. ეხლა მოვიდა აღმასრულებელი, რომელსაც არავითარი საბუთი არ აქვს. მეუბნება რომ ბურჯი ეს მესაკუთრე და ითხოვს შენობის დაცვას. ამბობენ რომ შენობა გაყიდულია და ახალ მესაკუთრეს უნდა მოუმზადოთ შესასაბამებლად. მესაკუთრე ვინ არის ვერ პასუხობენ.